მოგესალმები, მიხარია, რომ ჩემთან ერთად ხარ. დღეს ვიმუშავებ ფინანსურ არხთან დაკავშირებით, გავიტანთ და გავწმენთ ყველანაირი ბლოკებისაგან, ყველა იმ შეზღუდვისაგან, რომელიც საგვარეულო ხაზებიდან გადმოგვეცა, რომელიც შესაძლებელია სული სხვა მეხსიერებიდან გადმოგვეცა, რომელიც რაღაც ინფორმაციული სტრუქტურებით და DNM-ის დონეზე კოდებად არის ჩადებული, განსაკუთრებით ჩვენს ქვეყანაში სხვადასხვა სისტემებისაგან. გავიტანთ ყველა შეზღუდვას, რწმუნებულებას და აღვადგენთ კავშირს ჩვენს პირველ საწყის უნიკალურ ძალასთან, არხთან, დამბადებელთან, რომელიც არის რესურსული და რომელიც არის შემოქმედი და შემოვიტანთ ჩვენს ცხოვრებაში აი ამ შემოქმედის ენერგიას, რომელსაც შეუძლია მიიღოს აბსოლუტურად ყველაფერი, რაც უნდა, რაც ჭირდება. ესე რომ მოეწყო კომფორტულად და დავიწყოთ. მოკეთ დავიწყეთ მედიტაცია. მაქსიმალურად მოვადუნეთ სხეული, ავირჩიეთ კომფორტული პოზა, შეგვიძლია დავწვეთ, შეგვიძლია დავჯდეთ. შევიხსნათ, არ ვიცი, კამარი, სამაჯური თუ კი რამე გვიჭერს. და დავიწყოთ ნელი სუნთქვა. ნელი მშვიდი სუნთქვა. ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა. ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა. და ნელ-ნელა ჩასუნთქვასა და ამოსუნთქვას შორის. დავინახოთ და ვიგრძნოთ, როგორ გვტოვებენ ფიქრები. როგორ დუმდება სხეული. როგორ მშვიდდება გონება. შენ არაფერზე არ ფიქრობ. უსმენ მხოლოდ ჩემს ხმას და მუსიკის ვიბრაციას. თუ შიგადაშიგ შეგაწუხებს ფიქრები, უბრალოდ გაუღიმე მათ. უთხარი, რომ ახლა არ გცალია. წარმოიდგინე, რომ აი ამ ფიქრებს ერთ პატარა ზურგჩანთაში აწყობ და გვერდით დებ. ფიქრებს ვთხოვ, რომ არ ინერვიულონ, იმიტომ რომ როდესაც პრაქტიკას დავასრულებთ, აუცილებლად ამოუშვებ ძევით. ეს არის შენი დრო და ეს არის ის დრო, რომელმაც უნდა განკურნოს შენი ფინანსური არხი და გამოიტანოს ყველა ნეგატიური შეზღუდვა და ბლოკი, რომელიც ჩაშენდა შენში დაბადებიდან, ან გადმოგეცვა საგვარეულო ხაზებიდან და დღეს თითოეულ ამ ბლოკს, თითოეულ ამ შეზღუდვას და ნეგატიურ პროგრამას გავიტანთ შენი ცნობიერებიდან და მივცემთ განახლებას კეთილდღეობისა და სიყვარულის ენერგიას. შეიგრძენი საკუთარი სხეული აქ და ახლა. შეიგრძენი შენი ფეხები, შენი ხელები. შეიგრძენი შენი გული. შეიგრძენი შენი თვალები. შენი ყურები.
და ახლა რომელ სივრცეშიც სიხარ, შეიგრძენი ის სივრცე. როგორი ოთახია, შეიგრძენი, ისე რომ არ გაახილო თვალები, შეიგრძენი შენს გარშემო სივრცე. და ეცადე, რომ რაც შეიძლება კომფორტულად იგრძნო თავი ამ სივრცეში. ახლა ყურადღებით შეკითხვა. წარმოიდგინე და დაინახე ფულის ენერგია. როგორი ენერგიაა ფული? რასთან ასოცირდება? რა ფორმა აქვს შენთვის? ფულის არხი. ანუ ის ფულის წყარო, საიდანაც პირადად შენ იღებ ფულს. თითოეულ ჩვენთაგანს გვაქვს ჩვენი წყარო. ზოგის წყარო მოწანწკარებს, ზოგის წყარო წვეთ-წვეთად მოედინება. ზოგის წყარო სავსეა, ზოგის წყარო დამშრალია. მიეცი შენს ცნობიერებას დაგანახოს როგორია შენი წყარო, ენერგიის ის წყარო, საიდანაც ყოველდღიურად შემოდის შენს ცხოვრებაში ფული. რაც უნდა ვიცოდეთ ასევე არის ის, რომ ფულის ენერგია არის იგივე ჩვენი ენერგია, ჩვენი ენერგიის გაგრძელება და თითოეული ჩვენთაგანი გამოიმუშავებს იმ რაოდენობის ფულს, რა რაოდენობის და რა სისუფთავის ენერგიაშიც იმყოფება. დაინახე შენი წყარო და შეიგრძენი და დააფიქსირე, რომ ეს არის შენი ფულის წყარო იქამდე, სანამ პრაქტიკას დავიწყებთ. სუნთქავთ, ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა, ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა. და ახლა წარმოიდგინე ის თანხა, ფულის ის რაოდენობა, ფულის ის ენერგია, რომელიც გაგხდიდა თვითკმარს, რომელიც იქნებოდა შენთვის საკმარისი. თითოეული ჩვენთაგანისთვის ეს რაოდენობა არის განსხვავებული, ამიტომ ეცადე, რომ იპოვო ის რაოდენობა, რომელიც შენთვის ექნებოდა საკმარისი, როდესაც არ ხარ დეფიციტში, როდესაც ყველა სურვილის, რეალურად შენი სურვილების და არა მოწებებულის ახდენა შეგიძლია და გაქვს აბსოლუტურად საკმარისი რაოდენობა იმ ენერგიისა, რასაც ქვია ფული. ამიტომ წარმოიდგინე, რა რაოდენობა ის ყოველთვიურად, ყოველწლიურად თუ ზოგადად რა ენერგიაა, რომელიც არ მთავრდება. იმიტომ რომ შენია. და შენ სანამ ხარ სიცოცხლეში, წესით არც უნდა დამთავრდეს. კარგად დააფიქსირე შენი თანხა, რა არის საკმარისი შენთვის. შეგიძლია მისცე ფორმა, ზომა, ფერი, როგორ გამოიყურება ის რაოდენობა, რომელიც შენთვის არის საკმარისი.
და რომელიც სტაბილურად გექნება. და წარმოიდგინე, რა ემოცია იქნებოდა და აქ და ახლა რა ემოცია გექნებოდა, როდესაც აბსოლუტურად არ დარდობ, არ ფიქრობ, საიდან მოიტანო ფული. რა როგორ გადაიხადო, რა როგორ შეიძინო, რადგან ის ყოველთვის შენთან არის იმ რაოდენობით, რა რაოდენობითაც შენ გინდა. ახლა დაინახე შენ სივრცეში, სადაც ხარ, რა ოთახშიც ხარ, ან უბრალოდ შენ სივრცეში, სად არის ეს რაოდენობა. სად დევს, სად არის ეს წყარო, სად არის ეს თანხა, რომელი თანხაც, რომელი ენერგიაც შენ გაგხდიდა თვითგმარს. სად დევს, სად არის. მოძებნე კარგად. თუ შემთხვევით ვერ ხედავ და არ გიჩვენებს, შეტრიალდი უკან, ცნობიერებით. შესაძლებელია ეს იყოს შენს უკან, კარგად დააკვირდი და მიეცი საკუთარ თავისუფლება, დაინახო სად არის შენი ფულის წყარო. თუ სადმე მიმალულ ადგილას არის, თქვი რომ აძლევ ნებას და უფლებას, საკუთარ თავს რომ დაინახო შენი ფულის წყარო და შენი განზრახვით და ფოკუსის ძალით ეს ენერგია წამოიღო შენს წინ, რათა უყურო მას. შეხედე და ახლა მენტალურად დაუკავშირდი ფულის ენერგიას. აი ამ თანხას, რომელიც ახლა შენს წინ დევს. და უპასუხე ჩემს შეკითხვებს. მე არ მაქვს საკმარისი ფული, იმიტომ რომ მე არ მაქვს საკმარისი ფული, იმიტომ რომ ჩემთან რთულად მოდის ფული, იმიტომ რომ ჩემთან რთულად მოდის ფული, იმიტომ რომ მე ვერასდროს მექნება საკმარისი ფული, იმიტომ რომ დააკვირდი. ეს არის ის შეზღუდვები და რწმუნებულებები, რაც რეალურად არ გაძლევს საშუალებას მიიღო საკმარისი ფული. კიდევ ერთი კითხვა. თუ ბევრი ფული მექნება, სახიფათოა, საშიშია, იმიტომ რომ დააკვირდი შენს აზრებს, რა აზრები მოდის და ასევე დააკვირდი ეს რწმუნებულებები, თუ კი აღმოაჩინე არასაკმარისობის რწმუნებულებები და შეზღუდვები, რა ადგილას არის შენს სხეულში. სად არის განლაგებული ეს აზრები შენს სხეულში. დაინახე კარგად შენი სხეულის რა ნაწილშია ეს აზრები, როგორც შეზღუდვა. შეიძლება დაინახოთ საგანი, შეიძლება დაინახოთ როგორც რაღაც შავი ან რამე ფერის ენერგია, ნებისმიერი რამ შეიძლება დაინახოს სხეულში.
რომელიც არის შემზღუდველი ენერგია. და მონიშნე ეს ადგილები შენ სხეულში, თუ კი ერთი არის, ერთი ადგილი ეპიცენტრი, ან თუ კი რამდენიმე ადგილია, მონიშნე. კიდევ ერთხელ, სად არის სხეულში არასაკმარისობის განცდა? შეგიძლია დაიდო ხელი, რომ უფრო უკეთესად შეიგრძნო ეს ადგილები და დააკვირდე რა ემოციებს იწვევს ეს არასაკმარისობის განცდა. რა შეგრძნებას იწვევს, რა აზრები მოდის. შესაძლებელია იყოს ემოციური ტკივილი, ბრაზი, ნებისმიერი ნეგატიური ემოცია, ამიტომ ყველაფერი რაც მოვა, მიეცის ხელს უფლება იგრძნოს და გამოვლინდეს. სუნთქავთ. და ახლა გადახედე შენი ცხოვრების ბოლო რამდენიმე წელიწადს. შენ თვითონ განსაზღვრე რამდენ წელიწადს გადახედავ, 5 წელი, 3 წელი, 10 წელი. რა ხდებოდა ამ წლების განმავლობაში და როგორ გრძნობდი თავს ფულთან დაკავშირებით. ძალიან გთხოვ შეიგრძენი ყველა სიტუაცია, ყველა მტკივნეული მომენტი, შეიძლება ძალიან მტკივნეული იყოს და არ გინდოდეს გახსენება, მაგრამ გაიხსენი, რომ გაიხსნას ბლოკები. ყველა სიტუაცია, ყველა სცენარი, სადაც რაღაც გინდოდა, რაღაცის ყიდვა გინდოდა და ვერ იყიდე. რაღაცის უფლება არ მიეცი საკუთარ თავს. ვერ შეწვდი. რა იყო ის საგნები ან ის სურვილები, რაც ვერ აუსრულე საკუთარ თავს ამ წლების განმავლობაში. შესაძლებელია სურვილები კი არა თვით გადარჩენისთვის იბრძოდე. ამიტომ ყველა ემოციას მიეცი უფლება, რომ იგრძნო. იცხოვრე ეს ემოცია, თითქოს ეს ახლა ხდება. მიეცი ამ ტკივილს უფლება, რომ გაჩვენო სინამდვილეში რა ძალიან სტკივა. თითოეული სიტუაცია, სადაც შეეზღუდა რესურსები. თითოეული სიტუაცია, სადაც თავი იგრძნო. არა რესურსულად, არა საკმარისად, ღარიბად. არა რაობად. ფულის გამო. იგრძენი კარგად ეს სიტუაცია და სუნთქვასთან ერთად ნელ-ნელა დაიწყე ამ ემოციების გარეთ გამოტანა. მე ვაღიარებ და ვცნობ ყველა სცენარს, ყველა სიტუაციას ჩემს ცხოვრებაში, რომელიც ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში განვითარდა, სადაც ვგრძნობდი ბრაზს, ზიზღს, ტკივილს, არასაკმარისობას, სიღარიბის ენერგიას, სადაც ვიყავი სასოწარკვეთილი, უიმედო, გაბრაზებული, დაღლილი. ვაღიარებ ყველა ამ ემოციას და ვაძლევ უფლებას გამოვლინდეს და გამოვიდეს ჩემგან. სუნთქვათ, ღრმა ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა და ყოველი ჩასუნთქვა და ამოსუნთქვა დაინახე როგორ გამოაქვს გარეთ ის შეგრძნებები, რომელიც მქონდა ამ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში.
დაინახე როგორ გამოდის სხეულის იმ ნაწილებიდან ის შეზღუდვები, რომელიც ჰქონდა. მე ვაღიარებ ყველა ნეგატიურ ემოციას, რაც გამაჩნია და გამაჩნდა ფულთან დაკავშირებით და ვაძლევ საკუთარ სხეულს უფლებას, რომ გამოიტანოს გარეთ ყველა ტოქსიკური, ყველა მომწავლელი, ყველა არასწორი რწმუნებულება და გაიტყორცნოს ჩემი სხეულიდან, რადგან ეს ენერგიები გაცნობიერდა. და რაც გაცნობიერდა, ის აღარ დაბრუნდება. სუნთქავთ. ახლა მე დავითვლი 3-მდე. ეცადე ბოლომდე გამოიტანო ყველაფერი. მისცე უფლება შენ სხეულს ყოველგვარი ძალის ხმევის გარეშე ჩართოს ის ფუნქცია, რომელიც გამოდევნის ყველა იმ ბლოკს და ტკივილს, რომელიც ქონდა ფულთან დაკავშირებით. ახლა მე დავითვლი 3-მდე და შენ მოხვდები შენს ბავშვობაში. იმ მომენტებში, სადაც პირველად გითხრეს უარი რაღაცაზე. სადაც პირველად გაიგე, რომ ფული რაღაცისთვის არ გვაქვს. სადაც გითხრეს, რომ არ შეუძლიათ გიყიდონ, იმიტომ რომ არ გვაქვს. ფული ჩვენთვის არ არის. 3 2 1 შენ ახლა ხარ შენს ბავშვობაში. ბავშვობის იმ ნაწილებში, იმ სცენარებში დაინახე საკუთარი თავი პატარა. შეხედე მას თვალებში და შეიგრძენი მისი ენერგია. სადაც პირველად უთხრეს, რომ სადაც პირველად გააცნობიერა, რომ მისთვის რაღაც არ არის. სხვისთვის არის, მისთვის არა. დაინახე. სად დაიჯერა პირველად შენმა შინაგანმა ბავშვმა, რომ ფული არასაკმარისია, რომ ფულისთვის ადამიანები ბევრ შრომობენ, მაგრამ მაინც არ არის, იტანჯებიან, მთელი დღე სახლში არ არიან, ფულისთვის კლავენ, ძარცვავენ. დაინახე და შეიგრძენი ყველა ის სიტუაცია, რომელიც უკავშირდება შენს ბავშვობას და ფულს. რა იგრძნო ბავშვმა იმ მომენტში, როდესაც უთხრეს, რომ რაღაც არ არის. ნება მიეცი იგრძნო და აღიარო. ეს ბავშვი შენში, იმედ გაცრუებული, ნაწყენი, ან გაურკვეველ მდგომარეობაში, როდესაც ვერ მიხვდა, რატომ არ არის ფული. აქაც დაინახეს შენი ბავშვი, სად აქვს ის ბლოკები შინაგან ბავშვს, აი ამ ბავშვს, ანუ გახდი ეს ბავშვი. და უპასუხე შეკითხვას, ფული არ გვაქვს, იმიტომ რომ ფული რომ გქონდეს,
შეიგრძენი ისევ ეს ადგილები, სად არის შინაგან ბავშვის სხეულში, სად არის ეს რწმუნებულებები, ეს ნეგატივი იმედგაცრუებისა, როდესაც პირველად გაუცრუდა, აღმოაჩინე, რომ არ არის, რაღაც არ არის. და ნება მიეცი იგრძნო ის ემოცია, რაც უნდოდა ეკრძნო ამ ბავშვს. ან იგრძნო და დაბლოკა, უნდოდა რომ მეთქვა და ვერ თქვა. ჰქონდა პროტესტი და ვერ გამოხატა. ეცადე რომ იგრძნო და თქვა, გამოიტანო გარეთ ის ნეგატივი, ის სიბრაზე, ის იმედგაცრუება, ის ტკივილი, რომელიც შესაძლებელია ბავშვს ჰქონდა. იქნებ შიოდა. იქნებ რაღაც განსაკუთრებული ტკბილეული უნდოდა. სათამაშო, რომელზეც უარი უთხრეს. მე აქ და ახლა ვაცალკევებ ბავშვსა და ფულს ერთმანეთისაგან. უპირობო სიყვარულსა და ფულს ვაცალკევებ ერთმანეთისაგან. ბავშვსა და სიღარიბეს ვაცალკევებ ერთმანეთისაგან. დავიწყოთ გაცნობიერებული სუნთქვა და აქ და ახლა ჩემი განზრახვით ვხსნი იმ ნეგატიურ კავშირს, რომელიც ჰქონდა ჩემს შინაგან ბავშვსა და ახლანდელ ადამიანს შორის. ფულთან დაკავშირებით. სუნთქავთ და სუნთქვით ეცადე რომ გამოიტანო ყველა ის ენერგეტიკული დაზიანება შენ სხეულში, რომელიც აღმოაჩინე. ვაცალკევებ ფულსა და ბავშვს. ვაცალკევებ სიყვარულსა და ფულს. ვაცალკევებ სურვილების ასრულებასა და ფულს ერთმანეთისაგან. ვაცალკევებ გემრიელად კვებასა და ფულს ერთმანეთისაგან. ვაცალკევებ სიხარულსა და ფულს ერთმანეთისაგან. ვაცალკევებ ტანჯვასა და ფულს ერთმანეთისაგან. და ვაძლევ საკუთარ თავს, საკუთარ ბავშვს აღდგეს და გაცოცხლდეს. მიიღოს ის უპირობო სიხარული და სიყვარულის ენერგია, რომელიც უფულობამ დაუბლოკავდეს ხალხს. ვაცალკევებ ფულსა და ბავშვს. ვაცალკევებ უპირობო სიყვარულსა და ფულს. ვაგრძელებთ, სუნთქავთ. შეიგრძენი ისევ სხეული, შეიგრძენი შენი ფეხები, შეიგრძენი შენი ხელები, შეიგრძენი შენი გულის ცემა, და შეიგრძენი ენერგია ფეხებში, ფეხის თითებში. შეიგრძენი როგორ გათბა ნელ-ნელა შენი ფეხის თითები. ყველა ის ნეგატივი, ყველა ის ბლოკი, რომელიც გამოვიტანეთ სხეულიდან, საჭიროა შეივსოს ახალი ენერგიით. ამიტომ შეიგრძენი შენი ფეხის თითებიდან, როგორ შემოდის სითბო და როგორ გავსებს, როგორ მოიწევს ზემოთ. ავსო მთელი ტერფები, კოჭები, წვივები, მუხლები, ბარძაყები, თეწოები, მუცელი, წელი.
როგორ ამოვიდა ზევით, როგორც ერთი მთლიანი ტალღა, სითბური ტალღა და როგორ შეგავსო. ჩაისუნთქე, ამოისუნთქე იქრძენი. სითბური ტალღა ქვემოდან ზემოთ, ახლა უკვე მთელი სხეულის გავლით ყიფლი ბანდამდე. როგორ შეავსო მთელი შენი სხეული ქვემოდან ზემოთ და ზემოდან ქვემოთ, როგორ დაიწყო ცირკულაცია ამ ენერგიამ. და ახლა წარმოიდგინე შენი ტერფები როგორ დგას, შიშველი ტერფებით როგორ დგახარ მიწაზე, როგორ გრძნობ მიწას ფეხებ ქვეშ და თითქოს როგორ გამოდის შენი ფეხის ტერფებიდან ენერგეტიკული ძაფები, როგორ უერთდები მიწას და ჩადიხარ უფრო ღრმად დედამიწის ქვეშ. იმ ადგილებში, სადაც სისუფთავეა, იმ ადგილებში, სადაც შენი წინაპრები ცხოვრობდნენ. წარმოიდგინე, რომ გამოგება ფესვები და გახდი ხე, შენ თავად ხარ ხე. დაინახე, როგორი ხე ხარ, როგორი ტოტები, როგორი ფოთლები, როგორი ნაყოფი გაქვს და როგორ მიყვები ცნობიერებით ამ ფესვებს ქვემოთ, უფრო და უფრო ქვემოთ, რათა ყველა წინაპარი სული ნახო. იქ, სადაც ასობით ადამიანი შენზე წინ ცხოვრობდა. და აკვირდი, რომ მარჯვენა ფეხი, მარჯვენა ფესვი, ეს არის მამის ხაზი, ხოლო მარცხენა ფეხი, მარცხენა ტერფიდან გამოსული ფესვები არის დედის ხაზი და როგორ აერთიანებენ ისინი ერთმანეთს და ჩავდივართ უფრო ქვევით სუნთქვასთან ერთად, უფრო ღრმად, ვინც შენი ფესვები დააწყო და დაალაგა, შენი წინაპრები, ის პირველი ადამიანები, საიდანაც შენი გვარი იწყება. შეიგრძენი გვარის ენერგია, შეიგრძენი გვარის ენერგია, და ჩავდივართ კიდევ უფრო ქვევით შენს ფესვებთან ერთად. იქ, სადაც პირველი ხერხემლიანები ცხოვრობდნენ. იქ, სადაც ჯერ ადამიანს ფეხი არ დაუდგავს. და კიდევ უფრო ქვევით, სადაც მხოლოდ დედამიწის სუფთა სული ცხოვრობს, სადაც ადამიანებს, არც ცხოველებს, არც არანაირ არსებას ფეხი არასდროს არ დაუდგავს. ჩავდივართ, სადაც დედამიწის სუფთა სული ცხოვრობს. მთელი დედამიწის სისუფთავე. და დაინახე, როგორ ეგებები დედას. და თითქოს დედა იგრძნო შენი მიახლება და შენი ფესვებით როგორ დაუერთდი პირდაპირ მის გულს. წითელს, ხასხასას.
და აი ამ ენერგეტიკული დაერთებით პირდაპირ დედის გულიდან როგორ იღებ ენერგიას. დაინახე წითელი ფერის ენერგია. თითქოს სისხლი მოსჩქებს დედის გულიდან შენს გულში და ივსები. და როგორ მოგაქვს ეს ენერგია, შენი ფესვებით როგორ უერთდები ისევ შენს საგვარეულო ძალას და ეს დედამიწის სუფთა ენერგია როგორ წმენს ყველა ბლოკს, იმ ადამიანის ბლოკებს, ვინც შენამდე იცხოვრა, ყველა იმ პროგრამებს, ყველა იმ ინფორმაციულ სტრუქტურებს, DNM-ის დონეზე, ატომების დონეზე, სადაც სიღარიბე ჩაშენდა, როგორ წმენს ყველა იმ პროგრამას, სადაც ადამიანები დაყვეს ღარიბებად და მდიდრებად, რათა ებატონათ, შეიგრძენი, როგორ გტოვებს ყველა არასაჭირო ინფორმაცია, ყველა არასაჭირო ენერგია გაცნობიერებულ თუ გაუცნობიერებელ დონეზე. და როგორ წმენს შენ საგვარეულო სისტემას, იმ ასობით ადამიანს, რომელმაც შენამდე იცხოვრა. ახლა მე წარმოვთქვავ კოდებს და დედამიწის შუაგულიდან სუფთა ენერგიით გამოვტყორცნით ამ კოდებს შენი ცნობიერებიდან. მე ვაღიარებ და ვცნობ ყველა სცენარებს ჩემს საგვარეულოში, ან სულის მეხსიერებაში, სადაც მოხდა მკვლელობა ფულის გამო. მნიშვნელობა არ აქვს მოკლეს თუ მოკლა. ჩვენ დამნაშავეებს არ ვეძებთ, არამედ მხოლოდ ფაქტებს, რომლებიც ნეგატიური ბლოკებით წარმოიშვა ფულთან დაკავშირებით. ღრმა ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა, ვაღიარებ ყველა სცენარს, სადაც მოხდა მკვლელობა ფულის ან ძვირფასეულობის გამო. სადაც იქდა მაშინ ჩამოყალიბდა ნეგატიური ბლოკი, რომ თუ მდიდარი ხარ, უსაფრთხოდ არ ხარ. თუ მდიდარი ხარ, საშიშია. ვაცალკევებ შირსა და ფულს. ვაცალკევებ სიკვდილსა და ფულს. ვაცალკევებ შიშსა და ფულს. ვაცალკევებ სიკვდილსა და ფულს პლანეტისაგან. ღრმა ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა. მე ვაღიარებ ყველა სცენარს ჩემს გვარში, სადაც ფულის გამო ადამიანებმა გადაიტანეს ძალადობა, ფიზიკური თუ ფსიქოლოგიური. ვაძლევ ამ სცენარებს ადგილსა და დროს. ვაცალკევებ ფულსა და ძალადობას ერთმანეთისაგან. ვაცალკევებ ფულსა და აგრესიას ერთმანეთისაგან. ვაცალკევებ ფულსა და თავდაცვას ერთმანეთისაგან. ღრმა ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა. ვათავისუფლებ სივრცეს სიმდიდრისთვის. ვათავისუფლებ სივრცეს სიმდიდრისთვის ჩემს საგვარეულოში და ჩემი სულის სივრცეში. მე ვაღიარებ და ვცნობ ყველას, ვინც შესაძლოა ციხეში იჯდა ფულის გამო. ყველა ადამიანს ჩემს გვარში, ვისაც თავისუფლება შეეზღუდა ფულის გამო. ვინც მოიპარა იმისთვის, რომ თავი ერჩინა, ან ოჯახი ერჩინა. ვაცალკევებ ფულსა და თავისუფლების შეზღუდვას, ფულსა და დანაშაულის გრძნობას, ფულსა და სასჯელს ვაცალკევებ ერთმანეთისაგან. შესუნთქვა, ამოსუნთქვა. გამოვეყოფი ამ ნეგატიურ სცენარებს, გამოვეყოფი ამ ნეგატიურ სცენარებს, გამოვეყოფი ამ ნეგატიურ სცენარებს და ნელ-ნელა
პროცესში დააკვირდი, როგორ იწმინდება შენი საგვარეულო ფესვები, როგორ სცვივა გამხმარი, დამპალი ან უკვე გამოუსედა გარი. ფესვები, ტოტები, ან როგორც დაინახავ და როგორ იწყებს განახლებას ყველა ახალ ჩატვირთვაზე. ვათავისუფლებ სივრცეს სიმდიდრისთვის. ეს ჩემი სცენარები არ არის. ეს სცენარები უკვე ნაცხოვრებია და აღარ ემსახურება ჩემს გვარს. აღარ ემსახურება ჩემს ცხოვრებას, ვათავისუფლებ და გამოვეყოფი. ღრმა ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა. ვაღიარებ და ვცნობ ყველა სცენარს, ვინც ცხოვრობდა სიღარიბეში. ყველა ადამიანი, ვინც ცხოვრობდა სიღატაკეში. ვინც ოცნებასაც კი ვერ ბედავდა უკეთეს ცხოვრებაზე, ვინც მხოლოდ თვით გადარჩენაზე ფიქრობდა. ვისთვისაც ფული იყო გადარჩენა და არა სიამოვნების საშუალება. ვაღიარებ ყველა წინაპარს, ყველა ადამიანს, ვისთვისაც მთავარი იყო ჰქონოდა რაიმე საკვები და ადგილი, სადაც დაიძინებდა. გამოვეყოფი ამ სცენარებს. ვხედავ და ვგრძნობ ამ სცენარებს. ვაცალკევებ ფულსა და თვითგადარჩენას. ფულსა და საჭმელს, ფულსა და თავშესაფარს. გამოვეყოფი ამ სცენარებს. ეს სცენარები უკვე ნაცხოვრებია. აღარ ვაპირებ მათ გამეორებას. ვათავისუფლებ სივრცეს სიმდიდრისთვის. ვათავისუფლებ ჩემს გვარში, ჩემს საგვარეულო ხეში, ჩემს სულში, ჩემს არსში სიმდიდრისთვის თავისუფალ სივრცეებს. ვაღიარებ და ვცნობ ყველა ადამიანს ჩემს გვარში, ვინც სხვა ადამიანებს მოტყუებით ართმევდა ფულს, ვინც მოტყუებით შოულობდა, ვისაც სახელი შეელახა, ვინც მოიწულეს ამის გამო, ვისაც ტალახი ესროლეს, ვინც შეარცხვინეს, სადაც პირველად გაჩნდა რწმუნებულება, რომ ფულს პატიოსანი გზით ვერ იშოვი. გამოვეყოფი ამ სცენარებს. ვაცალკევებ ფულსა და პატიოსნებას, ფულსა და ტყუილს, ფულსა და თაღლითობას, ფულსა და სირცხვილს, ფულსა და ჭუჭყს. მე ვხსნი საკუთარ თავს ყველა ვალს, რომელიც გაუცნობიერებლად მაკავშირებს ჩემს საგვარეულოსთან. მე ვაცნობიერებ, რომ მე სხვა ცხოვრება მაქვს. მე სხვა სცენარები მაქვს. მე გაცნობიერებულად გამოვეყოფი საგვარეულო ნეგატიურ კარმას, რადგან მათ ვერ გააცნობიერეს სიყალბე, სიღარიბისა და მე აქ და ახლა ვაცნობიერებ, რომ ეს ყველაფერი ხელოვნურად იყო შექმნილი და გაცნობიერებულად გამოვეყოფი ამ სიყალბეს და ტყუილს, რომ ფული არ არის. გამოვეყოფი იმ ფასად, რა ფასიც ეს უკვე დამიჯდა და აღარ ვაპირებ მეტის გადახდას, რადგან ეს ისედაც ძვირი ღირდა. ღრმა ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა. კიდევ და კიდევ დაინახე, როგორ განახლებას აკეთებს დედამიწის შუა გულიდან, დედის გულიდან, დედის წითელი ფერის ენერგია, როგორ წმენს შენ საგვარეულო გენეტიკას. მე აქ და ახლა ვაძლევ საკუთარ თავს უფლებას ვიგრძნო და დავინახო ყველა ნეგატიური პროგრამა და ვთხოვ გამოვლინდეს ყველაფერი ის, რაც ხელს მიშლის,
რათა გავაცნობიერო ბოლომდე რამ ზღუდავს სინამდვილეში ფულის ენერგიასთან მიმართებაში. მე ვაღიარებ ყველა სცენარს, სადაც მოკლეს ადამიანი დიდი ფულის გამო. ვინც დააყაჩაღეს, ვინც გაქურდეს, ვისაც ქონება ჩამოართვეს, ვინც გააკულაკეს. სახელმწიფო სისტემამ, ან ნებისმიერმა სხვა სისტემამ, ვინც წაართვა ყველაფერი, ვინც გადაასახლეს, ვისაც ჩამოართვეს. მე ვაღიარებ ადამიანებს, ასევე ვინც აიღო დიდი ვალი, კრედიტები და ვეღარ შეძლო გადახდა. ვინც გაება ამ სისტემის მახეში და მახინაციაში და რის გამოც ასევე ჩამოართვეს სახლკარი და ქონება. ვაღიარებ ყველა ადამიანს ჩემს საგვარეულო სისტემაში, სადაც ადამიანმა პირობა დადო და არ შეასრულა, ან ვერ შეასრულა. ვაღიარებ ყველა ადამიანს ჩემს საგვარეულო სისტემაში, სადაც ადამიანმა ითამაშა ფულზე, სადაც თამაშობდნენ, აგებდნენ. ვაღიარებ ყველა ადამიანს, ვისაც მოუწია ყველაფრის დაკარგვა. მათ შორის ვინც სიცოცხლე დაკარგა, ვინც თავი მოიკლა ფულის გამო, იმიტომ რომ არ იცოდა როგორ გამოსულიყო ამ პრობლემებიდან. კიდევ ერთხელ გამოვყოფ და ვაცალკევებ ფულსა და სიკვდილს, ფულსა და ტანჯვას, ფულსა და მახინაციებს, ფულსა და ტყუილს. ვაღიარებ და ვცნობ ყველა ღვთისმსახურს, კურნალს, სულიერ მასწავლებელს ჩემს გვარში და საგვარეულო სისტემაში. ვაღიარებ ყველა ადამიანს, ვისაც მართავდა რელიგიური შეზღუდვები ფულთან დაკავშირებით. სადაც იქ ძველ დროში ითვლებოდა, რომ თუ ღმერთის კაცი იყო, მაშინ მომსახურეობაში ფული არ უნდა აეღო. უფასოდ უნდა ემსახურა, უფასოდ უნდა გაეცა, უფასოდ უნდა შეეწირა თავი. ვაცალკევებ ფულსა და ღმერთს, ვაცალკევებ ფულსა და რელიგიას. ვაღიარებ მდგომარეობას და სცენარებს, სადაც პირველად ჩაშენდა ენერგეტიკული გადახლართვა, რომ თუ მდიდარი ხარ, ღმერთთან ვერ მიხვალ. გლახაკი უნდა იყო, რომ ღმერთთან მიხვიდე. ვაღიარებ და ვცნობ ყველა სცენარს, სადაც ფულის მოზიდვა ხდებოდა მაგიური გზებით, ენერგეტიკული გაქურდვებით და ბნელი ძალების დახმარებით. ვაცალკევებ ფულსა და ღმერთს, ვაცალკევებ ფულსა და ეშმაკს, ვაცალკევებ ფულსა და ქურდობას, ვაცალკევებ ფულსა და მაგიას. ვაღიარებ და ვცნობ ყველა სცენარს, სადაც პირველად ჩამოყალიბდა ენერგეტიკული ბლოკი და გადახლართვა, რომ ფული ეშმაკისაა, ფულით სდუნება, ფულით სულს ვნებ. ფულს თუ არ დათმობ, სასუფეველში ვერ შეხვ. ვაცალკევებ ფულსა და ღმერთს, ფულსა და ეშმაკს, ფულსა და ცდუნებას, ფულსა და სულიერ განვითარებას. გამოვეყოფი ამ სცენარებს, გამოვეყოფი ძველ მატრიცულ სტრუქტურებს, გამოვეყოფი ძველ მონურ პროგრამებს და თავისუფლდები აქ და ახლა სამუდამოდ. ვშლი ყველა ვირუსულ ფაილს და ინფორმაციას, რომელიც არსებობს ჩემს საგვარეულო სისტემაში თუ სულის მეხსიერებაში, ფულთან დაკავშირებით.
მე აქ და ახლა სამუდამოდ ვაცალკევებ ფსიქო-ემოციურ ენერგეტიკულ გადახლართვას, ფულსა და სიკვდილს, ფულსა და ძალადობას, ფულსა და თავისუფლების აღკვეთას, ფულსა და ტკივილს, ფულსა და ცრემლს, ფულსა და სიყვარულს, ფულსა და შიშს. ვაუქმებ ყველა ცრუ ინფორმაციას, რომ ფული ხელის ჭუჭყია. ფული ცუდ ადამიანებს აქვთ. ფული მხოლოდ ქაღალდია. იმისთვის, რომ ფული გქონდეს, 24 საათი მონასავით უნდა იშრომო. ვაცალკევებ და გამაქვს ჩემი ცნობიერებიდან ყველა ის რწმუნებულება, რომ ფული რთულად მოდის, ფული ჩემთვის არასაკმარისია. ვაცალკევებ, ვაცალკევებ, ვაცალკევებ. ასევე ვაღიარებ ყველა ადამიანს ჩემს გვარში, ვინც მონად გაყიდეს. ვისაც არასდროს ქონია ფული, ვინც მონობაში გარდაიცვალა, ვინც ციხეში გარდაიცვალა. ვაძლევ მათ ადგილსა და დროს, ვხსნი ყველა პორკილს, ვხსნი მონურ ბეჭედს. ვათავისუფლებ ჩემს სულს ყველა ნეგატიური პროგრამებისაგან, ასევე ვათავისუფლებ ჩემს გვარს ყველა მონური ბეჭედისაგან, ვათავისუფლებ ჩემს გვარს და თვითოულ ჩემს წინაპარს ვაძლევ ადგილსა და დროს. ეს თქვენი ბრალი არ არის. თქვენ ისე იცხოვრეთ, როგორც შეძელით. გათავისუფლებთ. ღრმა ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა. ვაცნობიერებ, რომ ფული ეს არის ენერგია, ის არის ჩემი ენერგია. ჩემი გამომუშავებული ენერგია დედამიწაზე და უფლება მაქვს მივიღო იმდენი, რამდენიც მჭირდება, რამდენიც საკმარისია ჩემი სულისა და მატერიალური განვითარებისთვის. ამ წამიდან ვიღებ ახალ ჩატვირთვას ჩემს ქვეცნობიერში. ვიღებ ახალ პროგრამას დედამიწის შუა გულიდან, ყველაზე სუფთა ენერგიიდან, სადაც ყველაფერი იმდენად სუფთაა, რომ ჯერ არ მოხვედრილა არანაირი ნეგატიური რწმუნებულება. ვიღებ ახალ ჩატვირთვას დედის გულიდან, რომ ფული არის კეთილდღეობა და ის მაძლევს მე ამას. ფული არის ღმერთისგან გამოვლენილი ენერგია და ის მაძლევს უფლებას, რომ ჩემი ენერგია გამოვლინდეს ფულად. იმდენი, რამდენიც იქნება საკმარისი. ამ წამიდან მე ვაძლევ საკუთარ თავს უფლებას, რადგან დედამიწამ და მამა კოსმოსმა მე უკვე დამრთო უფლება, რომ მივიღო სრული კეთილდღეობა. მადლობას ვუხდი ჩემს გვარს, ჩემს წინაპრებს, ჩემი სულის ამ გამოცდილებას, იმ გაკვეთილებისთვის, რისთვისაც დასჭირდა ჩემს სულს ფულის დეფიციტთან ურთიერთობა. მე გაცნობიერებულად ვიღებ ამ გაკვეთილს და სამუდამოდ გარდავქმნი ამ ნეგატიურ ენერგიებს აბსოლუტურ სიყვარულად, აბსოლუტურ მიმღებლობად და აბსოლუტურ რესურსად. მე მიყვარს დედამიწა და მადლობა მას, რომ მაძლევს სრულ უფლებას ჩემი ენერგია ავიტანო უფრო და უფრო მაღლა
და ამის გაგონებაზე დედა მაწვდის უფრო და უფრო მეტ ენერგიას, უფრო და უფრო მეტ მატერიალურ რესურსს და უგრძნობ მის ფესვებზე დაერთებული, მის გულთან დაერთებული, როგორ შემოდის კიდევ და კიდევ უფრო ძლიერი ნაკადი, გრძნობ როგორ მოსჩქებს სისხლივით ეს წითელი ენერგია, როგორ შემოდის, რადგან მთელი ჩემი გვარის რესურსი და ნეგატიური პროგრამები და ფესვები გაწმენდილია. ყველა წინაპარი კმაყოფილია, რადგან ისინი ვახსენეთ და მივიღეთ და მადლობა უთხარით. მე მზად ვარ ეს ენერგია შემოვიტანო პირდაპირ ჩემს სხეულში, ჩემი ფეხის ტერფებიდან. და ვგრძნობ ჩემი ფეხის ტერფებიდან იმ ენერგეტიკული ფესვებიდან, რაზეც დედამიწაზე ვარ დაერთებული, როგორ შემოდის ახალი ენერგია, სუფთა, სასიცოცხლო ენერგია, მატერიალური ენერგია, თვითკმარობის ენერგია და ამოდის და ავსებს მთელ ფეხებს, მთელს ტანს, მთელს ტორს, მთელს ხერხემალს, მთელს თავს და ხელებს და მთელ ხეს, რომელიც მე ვარ და ჩემი ხელები თითქოს არის ტოტები გაშლილი და როგორ იწყებს ეს ხე განაყოფებას და სუნთქვასთან და გულისცემასთან ერთად ეს ენერგია აიტყორცნა კიდევ უფრო ზევით და თითქოს ყიფლი ბანდი გაიხსნა და აიტყორცნა კიდევ უფრო ზევით იქ სადაც ანგელოზები ცხოვრობენ და კიდევ უფრო ზევით იქ სადაც ღმერთები ცხოვრობენ და კიდევ უფრო ზევით იქ სადაც სუფთა ინფორმაციული ნაკადია, სადაც ყველაფერია და არაფერია, საიდანაც იწყება სიცოცხლე, სადაც მხოლოდ საინფორმაციო ნაკადია ყველაფრისა და არაფრისა, სადაც მამის შემოქმედის სული ცხოვრობს და თითქოს დავაკაკუნე და მამამ თითქოს იგრძნო დედის ენერგია და გამიღო კარი. იგრძენის სრული სისავსე დედისა და მამის, დედამიწისა და კოსმოსის ენერგია შენში. ორი ნაკადი სიცოცხლისა, ენერგიისა და ინფორმაციისა. რაც უფრო მეტ ენერგიას აწვდის დედა, უფრო სუფთა და ნათელი ინფორმაცია ჩამოდის ზევიდან. და მე ვგრძნობ ჩემს ვერტიკალს, ჩემს სვეტს, აი ამ ორ ნაკადში, სიცოცხლის დინებაში და ამ მომენტიდან, ამ არაფრისგან ვქმნი ახალ ცხოვრებას. აქ და ახლა ვაშხერებთ ფრაზას მე ვარ, მე ვარ, მე ვარ აქ და ახლა. მე ვარ მამა და მე ვარ დედა. და ჩემი თავისუფალინებიდან გამომდინარე და უფლებიდან გამომდინარე მე ვიღებ
კეთილდღეობის წყაროს, იმდენს, რამდენიც სჭირდება ჩემს სულს. და მე ვაძლევ საკუთარ თავს უფლებას ვიყო მინდობილი. ვაძლევ საკუთარ თავს უფლებას ვიყო აი ამ ნაკადში და ვაძლევ საკუთარ თავს იმის უფლებას, რომ არ ვიფიქრო და ვიდარდო ფულზე, არ გავეკიდო რაღაც მიზნებს, სურვილებს, არამედ ყველაფერი, რაც ჩემთვის ხდება და ჩემთვის არის საჭირო, ბუნებრივი მდგომარეობით თავისუფლად შემოდის. სუნთქავთ ამ ენერგიას, სუნთქავთ სულთა ენერგიას, დედისა და მამის, დედამიწის და კოსმოსის, ხელშეუხებელს და დაუბინძურებელს, ყველა ინფორმაციული სტრუქტურისაგან დაცულს და ჩამოგვაქვს ჩვენს ვერტიკალში, ვამიწებთ ჩვენს ტანში, ჩვენს ხერხემალში, ჩვენს ტორსში, ისე ვიგრძენი ტერფები, სიმყარე, დედის და მამის კავშირი, და ნებისმიერ დროს, როდესაც დაგჭირდება ამ კავშირის აღდგენა, იცი უკვე რაც უნდა გააკეთო. დაამშვიდე სუნთქვა, დაამშვიდე სხეული, შეიგრძენი სხეული, შეიგრძენი შენი ოთახი, სადაც ხარ. და ახლა შეხედე, როგორ გამოიყურება შენი ფინანსური წყარო. ახლა შეხედე, როგორია, სად არის და ნება მიეცი, რომ ყოველდღიურობაში ნდობით და მინდობით აი ამ ენერგიის მიმოცვლით სამყარომ, ღმერთმა, დედამიწამ და კოსმოსმა თავად მოგაწოდოს, თავად იმოქმედოს შენით და ეს პროცესი იყოს ბუნებრივი. ნელ-ნელა შეგიძლია თვალები გაახილო და დაბრუნდე. შეგიძლია გაიმეორო პრაქტიკა იმდენჯერ, რამდენჯერაც ჩათვლი საჭირო.